მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ტრადიციულად ვიწყებთ ჩემს ავტორო გადაცემას „სოთისოფელი“, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, მიძღვნილი არის გვარების ისტორიაზე, მათ წარმომავლობაზე და ეს პროექტი სხვათაშორის ძალიან კარგია რომ დავიდასტურ ამ პროექტის მუშაობა ამ პროექტზე საპატრიარქომ. Დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქართულ დევეს, რომელიც აი ასე გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ ამ ტელევიზიით გავაშლეროთ გვარების ისტორია. Და დიდი მადლობა მინდა უთხრა დღევანდელ მოწვეულ სტუმრებს, დღეს ჩვენ სტუდიაში გვეყოლება გვარების მკვლევარები და შევეცდებით ხოლმე, რომ თვეში ერთხელ ეს ჩვენი ძვირფასი სტუმრები მოვიწვიო და გავაკეთოთ ხოლმე თუნდაც იმ გვარებზე განცხადება და გავაკეთოთ შესავალი იმ გვარებზე, რომელი გვარებიც უკვე გადაშენების გზაზე არიან მისულები და შეიძლება ცოტა რთული არის, ვერაფერს ვერ უშველი გვარს, თუ თვითონ გვარმა არ მოინდომა რომ გამრავლდეს, იმიტომ რომ აქ ანუნა ჩაერიოს თავრობის დონეზე რომ დაინტერესოს გვარი რომ გამრავლდეს, ან თვითონ გვარმა უნდა მეინდომოს. და ამიტომ ეს რომ არ მოხდეს სხვა გვარებშიც, ამიტომ გვაქვს ეს გადაცემები და იმისთვის კიდევ რომ ჩვენმა მომავალმა თაობამ ის მაინც იცოდეს რომ საიდან მოვდივართ. Მე ჩემი თაობის ხალხს, ცოტა წინა თაობის ხალხს და მინდა უთხრა რომ ძალიან გთხოვთ რა თქვენ შვილებს, შვილიშვილებს მიაწოდეთ თუნდაც მცირედი ისტორია თქვენ გვარზე, საიდან მოდიხართ. ბევრმა გვარმა უკვე მესამე თაობიდან აღარ იცის წინ ვინ ყავდა დიდი ბაბუა, საიდან მოდის ეს გვარი, რა გაჭირვებით შემორჩა საქართველოს ეს გვარი, რა ომები გადაიტანა, სად იბრძოდნენ, სად არიან დაკრძალულები. აი ასეთი რაღაცეები მაპატია და ბევრ რაღაცებს ნახულობთ ამ კომპიუტერში და ჩიკაგოში რა ხდება და საყვარელი ფეხბურთელების მე მგონი მთლიანად ყველაფერი ვიცით და კალათბურთელების და იმის და საკუთარი შენი გვარი რომ არ იცოდე ეს ცოტა სირცხვილი არის. და მე ვცდილობ ახლა შემდეგ გადაცემებში მოვიყვანო ხოლმე ბაბუა და შვილიშვილი. კი, კაიაზია. იმიტომ რომ შვილიშვილი რომ დაინტერესდება ამით, მე მგონია რომ მაგალითი იქნება სხვა ბაბუებისთვის და შვილიშვილებისთვის. შეიძლება მოვიყვანო მარტო შვილიშვილი, ახალგაზრდა თაობის სკოლის მოსწავლე, რომელიც მოყვეს გვარის ისტორიას, რომ იმ გვარში შერწყვეს ბევრს მოზარდ დიდ თაობას, რომ ეს ბავშვმა ისწავლა. და მე კიდე შევეცდებით, რა ვიცი, ახლა ძალიან კარგი იქნება თუ სახელმძღვანელოდ იქნება გვარის წარმომავლობები სკოლაში რომ ისწავლებოდეს. ჯერ ძალიან კარგი არის რომ ჩვენ თავრობამ დაამტკიცა რომ ეკლესიური სწავლება შევიდა სკოლებში და ღმერთს ვთხოვ ბუნების ძალას იქნებ ცოტა მოუტრიალდეთ ამ ქვეყნისკენ, იმიტომ რომ ისეთი რაღაცეების სწავლება სკოლაში იმ დღეს ფეისბუქში ნახე ახალგაზრდა ბიჭი გამოვიდა ნახევრად ხუმრობით, მაგრამ ისეთ ხუმრობა რა ვთქვი იქ მელამის ამეტირა რომ ახალ სკოლის წიგნებში ზღარბი პერანგით დახატული ძროხას, რა ვიცი, ძროხას არაგავს სახე მობრაჯული ძროხას ხუმრობით ეუნება. აბადიო, ჩემო შვილიშვილმა რო გნახოსო ძროხას წარმოდგენა დაეკარგებაო, რომ რაღაცას ხო უნდა გავდეს წიგში დახატული რო არის და შეიძლება შვილიშვილო მიამსგავსო მაინც ლომი და ვეფხვი იმისთანაა დახატული თითქოს კატისკნუდი გეგონება. Და ზოოპარკში მაგ ხელს რო გოუძდის ბავში, მოაჯამო, არ შეიძლება. უნდა ასწავლო ისე როგორც არის და როგორც არის. რა ვიცი, ახლა ვინ აფინანსებს ამ წიგნებს და ვინ აკეთებს, ან რომელი დონის ადამიანები ხატავენ და წერენ ესეთ რაღაც რაღაცებს, მე არ ვიცი. და ჯერ ერთი შეურაცხყოფა არის თვითონ იმ განათლების სისტემაში, ვინც ამას ამტკიცებს, თვითონ ეს ამ ხალხს ხომ არ უსწავლიათ ეს ახალი პროგრამა? და ბოდიში მამთხოვია, გამოშტერებულები არიან, არაფერი არ იციან.
იმისი არ იყო სკოლაში სექსუალური სწავლება უნდა შევიდესო. თქვი და ლოცულიშვილებო, ჩვენ დროს თუ არ ისწავლებოდა, რა ვერ მოახერხეთ ამდენ ბავშვების კეთება? Da, dacă s-o mișcăm, dacă mișcăm, dacă computerul școlii a perspectivat, zocșul are acaut, băușii, da, zocșul se mete iar acaut. Ce drăs, aristau le vodă, araperi ari coda, băușii vici ste vodă, da, balaperi. Martla sipșuili, a xor, agața. Argata s-o detectează. Ho. Este tira agața ebi, arșei le ba, ho. Arșe buz, ragat, ragat ebi, rat, adamianis, aruna gadava cărbu, thai, pati vise masada, ragat, ragat ebi, martla. Ისე რომ ჩემო ძვირფასებო ბოდიშ მოგიხდით ცოტა გაცხრებისათვის რომ გავძღერი, იმიტომ რომ ქართულ ტრადიციებს და ქართულს ყველაფერს კავკასიურს აი ვაშკარცურს კარგს ცოტა ჭირდება სხვანაირი მომფრთხილება. ეხლა კი წარმოგიდგენთ ჩვენ გვარების მკვლევარებს ბატონი ვალერი ხიმშიაშვილი გვარის მკვლევარი და ლევან ბერაია, ბატონი ლევანი, იგივე გვარების მკვლევარი და კარგი პიროვნებები, კარგი ადამიანები. მოდი ახლა დავიწყოთ ბატონი ლევანითი. ნახანძეხან შეთანხმდნენ, რომ ბატონი ლევანითი დავიწყოთ. ბატონი ლევანი, თქვენ საზოგადოდ გვესაუბრეთ გვარებზე, გვარების წარმომავლობაზე, საერთოდ ამ გვარების ისტორიებზე და შემდეგ როგორც ვიცი კავკასიაზე, რომლებიც ძალიან ცოტანი დარჩენ საქართველოში, მათ თაობაზე ვისაუბროთ. კი ბატონო, გამარჯობათ, მოგესალმებით. მე მინდა განაცხადო თავიდან, რომ ესე იგი საქართველოში ყველა გვარი ისტორიულია. აი ხა, არსებობს გვარი, რომელსაც ამ ქვეყნის მშენებლობაში არ მიიღოს მონაწილეობა. ესეთი გვარი ფიზიკურად არსებობს. ახლა ბოლო მომენტში ახე კვლევებით 9000 წლიანი რაღაც ისტორია გვაქვს, კიდაც ვაზის რაღაც კულტურა 9000 წლისაა ჩვენი ვაზის კულტურა. Და აბა მინოს თუ აქვს წარმოდგენილი 2000 ენდემურიჯიშია სოფლიოში საერთოდ ვაზის და 2000-დან 650 არის ქართული ენდემური ჯიში. 650 ჯიშის გამოყანას რადო დაჭირდებოდა? Da, ra, vin crida, am spălat pe acest crida, adamian, ce nu țină pari crida, am spălat pe acest, dar când mă uit, oameni, este istoria, istoria, am spălat, tot ce de spălat, tot adamian, am dat ce de spălat, se cadă la lucru, când la sami. Codiși, tot ce de dam zero lobby, da, sami ce ni. Atma, soplioș. Kibaton, nu ai cu meore, nici nu lovani cultura, soplioș meore, nu mai și lovița de scorbani. Soplioș, a spus, torbeti care a spus, culturul care. Am 12 კერიდან ერთ-ერთი არის ქართულია, საქართველოსია და ამ ერთ-ერთი კულტურული კერიდან რამოდენიმე ესეთი ჯიში, ენდემური ჯიში არის საფუძველი იმისა, საიდანაც მე ძალიან ბევრი ხოლმე ჯიში წარმოვიდა. ასე რომ ჩვენ ქართველები არა მარტო ვიბზოდით, რა თქმა უნდა, ჩვენ ძირითადად მეომარი ხალხი ვიყავით, მებრძოლი ხალხი ვიყავით, მთელი ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ისტორია არის ბრძოლებზე აგებული. ანუ სულ ვიბზოდით. Там ძოლამ ჩამოგვეყალიბა საკმაოდ ესეთი ხასიათი ჩამოგვეყალიბა, მაგრამ ამავე დროს მარტო ძოლით არ შეგვიმრგებოდა ჩვენი ისტორია, ჩვენ ვქნიდით. ვქნიდით, აი გინდა. არანაგლებ სხვაზე. რა თქმა უნდა, სვეცხოვრი შევქმნით, ზარზმა შევქმნით, ოშკი შევქმნით, დავწერეთ ვეფხისტყაოსანი დავწერეთ და ბევრი აგეოგრაფიული ნაწარმოები. ამას ყოლები ჩვენი წინაპარი აკეთებდა. Amitom, მე ვთვლი, რომ საქართველოში ყველა გვარი არის ისტორიული. ყველა გვარს თითოეული ადამიანი საერთოდ შედგება თვითონ გვარი შედგება პიროვნებებისაგან. აი პიროვნებები ქნა კიდე ისტორიას. თვითონ გვარი აი ავიღოთ ახლა ნებისმიერი გვარი არ არსებობს. აი როგორ იყო ზოქია ბატონ ვერაკლე ადრე მე-18 საუკუნემდე და უფრო ადრე კიდე როგორ იყო. აი ჯაში რო იწოდნენ იმას ადამიანებს, იწოდნენ ესე იგი აი გლეხთა კატეგორიიდან გამოდიოდა ესე იგი კომლიდან ერთი ადამიანი გაყავდათ მე-18 საუკუნე თუ შეიცვალა ეს დემოგრაფიული ვითარება შეიცვალა საერთოდ იმაში საქართველოში ძალიან შემცირდი და ამიტომ 2-3 ადამიანი გაყავდათ უკვე იმიდან და აზნაურთა გვარიდან გადიოდა ხუძე კაცი გადიოდა ანუ რამდენი ადამიანიც იყო გვარში მეომარი და მებრძოლი ვისაც შეძლო ხულის ხეში დაჭა და ყველა ვიყავდათ აქედა გამომდინარე ის ადამიანები რომლებიც დაუშვათ ის სამი ადამიანი ან ორი ადამიანი რომელიც გადიოდა იმიდან კომლიდან გადიოდა გლეხობიდან დიახ ძალიან ბევრი ადამიანი თავისი სიმამაცით თავისი მოკრილობით და თავისი ვაჟკაცობით იმსახურებდა და იმდესო მე გადადიოდნენ უკვე აზნაურთა წოდებაში გადადიოდნენ ამის მაგალითები ძალიან ბევრია საქართველოს ისტორიაში
ჩვენ ქართველები საერთოდ ჩვენ ძალიან მაგალითად პრევაზიებს კი კი ბაიკ მითუდა მე თქვა დიახ ჩვენ ერთ-ერთი წინაპარი აგერ ბრძოლის ბრძოლის დრო დიახ დიახ მიიღეს ესე იგი აზნაურობა მიიღეს და ეს არის ეს ფაქტია საერთოდ ასეა რომ ესე იგი მაში ოკეი საქართველოს ისტორიაში აი ძალიან ბევრი მინდა კიდე გავაფახველო მაპატით ვითა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან ცივი ტენდენცია დაგჩენ ამ ბოლოს ესე იგი ძალიან ბევრ გვარს მივაწერთ არაქართულ წარმოშობას ეს არის ძალიან ცივი ეს ჩვენ ისაც დემოგრაფიულად ცოტა ნივალდა კიდე ამის ამას ყოველდღების გამახველობა მე მგონი არის დაუშვებელია ვიღაცა ახლა მაშინ სოციალურ ქსელში დაწერა თემის სტატია დაწერა 500 არაქართული გვარი ეს არის დაუშვებელია როგორ შეიძლება ეს არის ღალატის ტოლფასია ეს ჩვენი თურჩი ცხოვრებიდან იყო რომელი წყაროდან ამტკიცებს ამას ვერ ამტკიცებს უბრალოდ ამბობს ამბობს და ეს ვიღაცა აიტაცა ვიღაცა მე მართალი გონია და ეს ისე ძალიან სულ რაღაცებს იწვევს არ შეიძლება ჯერ როგორ იყო ისტორიულად როგორ იყო ასე როცა სპარსელები შემოდიოდნენ საქართველოში გვაოხრებდნენ რა თქმა უნდა გვარბევდნენ ხარს ვადევდნენ და რაღაც რაღაცები მაგრამ არასოდეს ესე იგი არ ვიშლიდნენ და უშუალოდ ქრისტიანები ყოფილიყავთ აი ოსმალებთან ცოტა სხვანაირად იყო ეს ყველაფერი ოსმალები რო შემოდიოდნენ ყველაფერს ვიკეთებდნენ იგივე სადაც დავშვა სპარსელები მარა ამავე დროს მხოლოდ მართლმადიდებლებს მოძდებდნენ ხელს აკიდებდნენ არც კათოლიკეს არც გრიგორიანელს და ასე და იმას აკეთე იუდეებს და ძალიან ბევრი გვარი თავისთავად რო გადაერჩინა და თავის ოჯახს რო გადაერჩინა გრიგორიანულ საწმებაზე დაეწერა გადავიდა იმიტომ რომ გადავიდა გადაერჩინა საკუთარი თავი მარა ერთი თავის შემდეგ იმ ტერტერამ მე მოთხოვა თუ არ შეიცვლი იმას აკია ეროვნებას არ გაზიარებდა და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი გვარი გაგვისომხდა შემდეგ უკვე რუსეთის ფაქტორი რო უკვე დადგა საკითხი საქართველოში და ესე იგი რუსიფიკაციის გვარების რუსიფიკაცია რო დაიწყეს ომის დაბოლოებით გვარებით ამან კიდევ რო განამტკიცა ისა რომ ესე იგი ძალიან ბევრი გვარი ჩვენ გონია დღეს არაქართული წარმოშობის არადა არანაირად არ არის აი თქო წარმოვიდგინეთ ახლა თუ როდესმე გიფიქრიათ ალბათ ვიცი რომ გიფიქრიათ აი სიდონია ჩვენი სულმნათი სიდონია მისი ძმა რომელიც დაესწრო ქრისტეს წამებას და წილად ხვდა პერანგი ქრისტეს პერანგი ებრაელები ჩამოვიდნენ საქართველოში და სიდონიამ ჩაეკრა გუნში ესისა და იქე აღესრულა და იმ ადგილზე დღეს სვეცხოვლია წავარბართული ვინმეს დაებადება ასე თუ ესე იგი მისი ოკეი ჰელიოზი რომელიც შთამომავლები არიან დღეს ჰელიოზის შვილები და გედევანის შვილები ვინმე რო თქვა ისინი არქართველები არიან ეს დაუშვებელი ამცა რაღაცას მაგშელება რა თქმა უნდა ამიტომ მე თავიდანაც რო დავიწყე გადაცემა თუ ადამიანს არ აქვს კურთხევა არ აქვს იმის უფლება რაც რასაც აკეთებ ყველაფერზე არსებობს უფლების მიღება რა თქმა უნდა ყველაფერი დაწერო ყველაფერი არ შეიძლება ზოგი სპეციალურად აკეთებს სადაოს რომ აი მე რეხთება ამით პოპულარული თითქოს პიარსიკეთებს რა პიარსიკეთებს შედალოჯულს არა გაქვს იქ მიუთითე მაშინ ამწყაროდან და ამწყაროდან ამწყაროდან თუ არა და სხვა საქმე არა გაქვს კი ბატონო გეთანხმები და ამიტომაცაა ძალიან საინტერესო ის გადაცემები რასაც თქვენ აკეთებთ ბატონო ირაკლი იმიტომ რომ ადამიანი უნდა იცოდეს თავის გვარის ისტორია აი სასაც თქვენ აკეთებთ რომ იცოდეთ ამ გვარის წარმომადგენლებს და ძალიან კარგი იდეა დააჟღერეთ ისო ბაბო და შვილიშვილი რომ მოიწვიოთ იმაში რომ ქვეყნის სტუდიაში ეს აუცილებელი ახალგაზრდებში და უფრო ჩავთო აცხადო და კავშირში თაობებს შორის არის აუცილებელი და ყველაფერმა სამ ხელი მოგიმართოთ ამ 1-2 წუთით ახლა ჩვენ გადავედეთ ბატონ ვალერისთან და როგორც ვიცი ბატონი ვალერი გააჟღერებს გვარს მასვეტაშვილები კი ბატონო აი ძალიან საინტერესო თემა წამოწია ბატონმა ლევანმა აი მე ამაც მოგიყვანთ საინტერესო მაგალითს აი იგივე მასვეტაშვილებს აა გამოიცა სასომხეთში ეგეთი წიგნი სომეხი გენერლები საქართველოში და ერთ-ერთი გვარი არის შეყვანილი მასვეტაშვილი იგივე მოხდა მასვეტაშვილი მაგრამ მე ხარ ამ კიდე რაღაც პერიოდი დრო რო შემესწავლა ეს გვარი
და აბსურდულია, მე მივაკვლია იმ ჭეშმარიტებას და ზუსტად იმ ვიღაცამ დაწერა არასწორად, რომ ეგენი იყვნენ სომეხი წარმომავლობის, წარმომავლობით. Კი, რაც შეეხება მასვეტაშვილებს, ეს ძალიან საინტერესო თემა. არის რამოდენიმე მოსაზრება მასვეტაშვილების წარმოშობაზე. Ერთ-ერთი ცნობით მე-17 საუკუნეში, მე-18 საუკუნის ბოლოს 1765 წელს რუსეთიდან ჩამოვიდა ამალა, ეგეთი ამალა ჩამოვიდა, ვაჭრები ჩამოვიდნენ და მღვდლები აქ საქართველოში და იქიდან ორი გვარის წარმომადგენელი ეგეთი ხორევი და მასვეტოვი, მასვეტოვების სხვა თორმე ძალიან ძლიერი გვარი იყვნენ რუსეთში. საერთოდ მასვეტოვი ოსია? არა, რუსები არიან. რუსები არიან. ჩვენ ვიცით, რომ პეტერ პირველმა გაუქვა მაშინ, ასე ვთქვათ, მოსკოვის პატრიარქი და ისე და გადაეცა ხელისუფლება საეკლესიო, დაარქვა ეგეთი ობერ პროკურორები, რომელიც ამოწმებდნენ საერთოდ კი, სინოდალური და ობერ პროკურორი დაუმუშავა. მაგ ობერ პროკურორები თითქმის რუსეთში იყვნენ მასვეტოვები. მასვეტოვები და ერთ-ერთი და ამ ამბავს უკავშირებენ. ეს იყო 1765 წლისა. მოდი მივყვეთ და ასე აფიქსირებს თქვით იაკობ მასვეტაშვილი, მეცენატი რო იყო და ნუ ამაზე მოვყვებით დეტალურად. მოდი გადავხედოთ ძველ წყაროებს. მართალია თუ არა ეს? მეც გეტყვით პირდაპირ შეცნობაში შევიდი თავიდან, დაუჯერე, მაგრამ გამოვიკვლე. აი ხა ძალიან საინტერესოა ეგეთი ისა სტატისტიკური საქართველოს სტატისტიკური აღწერილობა მე-18 საუკუნე, სადაც მოიცავს ქართს. ეს არის 1721 წელს მოხდა ვახტანგ მეექვსის მიერ ბრძანებით ვახუშტისა და გივი თუმანიშვილის მიერ შეისწავლა აი ეს სომხეთი და აღწერა მოხდა. იქ ერთ-ერთ იმაში აღწერილი არის სიონში მცხოვრები ცოფურაშვილი ზარიბეგი. ასევე 1429 წელს ხელნაწერთა ინსტიტუტში არის ერთი დოკუმენტი, სადაც სიონში იხსენება გნასყიდობის იმაში არის ვინმე ცოფურაშვილი. ეს არის 1429 წელი. და მე რა ხდება იცით იმ გადმოცემით ეს რო ჩამოვიდა დარჩა ნორიოში დასახლნენ, დარჩნენ ეს ხორევი და იქიდან წავიდა გვარე ხორაშვილი და მასვეტოვიდან გახდა მასვეტაშვილი და იყო ერთ-ერთი მათ ორი ვერსია, ერთ-ერთი მასვეტოვი რომელიც ჩამოვიდა იყო ჩოფურაკაცი. ჩოფურა და ხარხმა შეერქვა ჩოფურა, შემდეგ ცოფურაშვილებიო. ცოფურაშვილებიო. ეს მასვეტაშვილები საქართველოში ახლა აღარ არიან. არა, ეხლა ალბათ აღარ არის. რუსეთში გადასახლდნენ და რუსეთში და ერთ-ერთი არის ესპანეთში წასული ვასილი. კი არ გადასახლდნენ. კომუნისტებმა დაასახლეს ყაზახისტანში და ეს მასვეტაშვილი რომელიც იაკობი იყო პრაქტიკულად გარდაიცვალა მაგიშვილი. საფრანგეთში იყო, ამას მე დეტალურად მოვყვები და უკანასკნელი მასვეტაშვილის ქალბატონი გარდაიცვალა 1973 წლის 14 ივლისს. იმის მერე გაწყდა ეს გვარი საქართველოში. კი, ესპანეთში არ, რუსეთში არის, ყაზახეთში არის. მეორე ვერსიით, იქ რო ჩამოვიდა, ეს ყოფილა ეგრე ვთქვათ მედროვე პიროვნება და რომ მიუძღვებოდა აი ხოდი ახლა ჩვენთან შეძახილი, აუ ვირავან რაღაცა შეძახიან საქონესა და ეს ეძახდა ცოფ რუსულათო და შეარქვეს ცოფურაშვილი. მაგრამ საინტერესო ცოფ ეხლა ცვიცით. კი ბატონო, მაგრამ ეს ამი შეარქვეს, მაგრამ სიდაც არის და აქედან წარმოდგა გვარი, მაგრამ მაშინ რას უშვები ჩვენი აღწერილობით 1721 წელსა და მე-15 საუკუნის შუა წლებში? ბევრი გვარები ახლა თქვენ წინა გადაცემაში დაც აღნიშნეთ, არის ამოსული სახელისგან. კი ბატონო, ბევრი არის გვარები გვარზე, გვარიდან წარმოშობილი, თო კუთხიდან წარმოშობილი, სხვადასხვა გვარი გააჩნია. ეხლა საინტერესო რამეა, 1916 წელს პირველ მსოფლიოში დაიღუპა ერთ-ერთი პიროვნება ვასილ მიხეილიძე, ეგრე წერია პირდაპირ ცოფურაშვილ მასვეტოვი. ნორიოში არის ღვთისმშობლის მიძინების ეკლესია, რომელიც ეძახიან ცოფურაშვილების აგებულია მე-17 საუკუნეში.
ეხლაც არის, მე განაახლეს. Იქ ყოველთვის ვძლად იყვნენ, ეგრე იწერებოდა, ცოფურაშვილ მასვეტოვი. Ზე ბლომად ყოფილან საქართველოში, როგორც ჩანს, ის თუ ააგეს და იქ ადრე იყვნენ ბატონო და გადაშენდნენ, ახლა კი ბატონო გადაშენდნენ, გადაშენდნენ და მოდი მივყოთ ახლა მაგით ისტორიას, რაც მოხდა. მე ეს არც იმქიდან ვიცი, მონ სადაც ჰაიდა მოყვანილი იყო ეგეთი ობერპროკურორი მასვეტოვი მიხეილ ვასილიძე მასვეტოვი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოს შემოწმების დროს. Da, ამ დროს ერთ-ერთი პიროვნება იოსებ ცოფურაშვილი, რომელიც იყო იაკობ მასვეტაშვილის ბაბუა, გალობდა, მღვდელი იყო დეკანოზი და გალობდა, რომელიც მსახურობდა ნორიოში ღვთისმშობლის ეკლესიაში. Და ქაშუეთში რომ მოიწვიეს, ისე კარგად გალობდა, რომ მოუსმინა ამ პიროვნებამ. Адгада თავისი გვარი აჩუქა და იმის შემდეგ დაეწერენ ცოფურაშვილ მასვეტოვად. ეგრეც მოდიოდა უკვე შემდეგში მე-19 საუკუნის ბოლოსთვის უკვე ამოვარდა ასე რომ ვთქვათ გვარი ცოფურაშვილი და უკვე ცალკე დაესვეტაშვილი. Კი დაეწერა მასვეტოვი, ტირე მასვეტაშვილი იგივე. Ძალიან საინტერესო ისა მაგითი ისა. Მაგეთ ძალიან გამორჩეული პიროვნებები ყავდა. Აი მაგალითად ყველა ვიცით იაკობ ალექსანდრე მასვეტაშვილი, რომელსაც მამაც მღვდელი ყავდა, ბაბუაც, ბაბუა რომელიც იყო იოსები, რომელიც პირველად დაეწერა მასვეტაშვილად და დედა ყავდა მღვდლის შვილი დიდიკაშვილის ქალბატონი. იაკობ მასვეტაშვილი დაიბადა 1855 წლის 29 ივლისს სოფელ ნორიოში და სოფელ ნორიოში სწავლობდა მამამისის მიერ აშენებულ სკოლაში მამისმა ააშენა სკოლა საკუთარი ხარჯებით ნორიოში, სადაც სწავლობდნენ ღარიბი ბავშვი შვილები და თვითონაც ასწავლიდა ქართულ ლიტერატურასა და იმას ლოცვებს ამ ეკლესიური იმით იყო და დედამისიც იქ ასწავლიდა სკოლაში 8 წლის ასაკში. Мере 14 წლის ასაკში თვითონ მერე იაკობი ჩამოიყვანეს თბილისში და მიაბარეს სასულიერო სემინარიაში, სადაც მაგის მასწავლებლები იყვნენ ნიკო ცხედაძე და იაკობ გოგებაშვილი. Სასულიერო სემინარიის დამთავრების მერე ალექსანდრე იაკობ მასვეტაშვილი წავიდა პეტერბურგში სასწავლებლად. Ik შევიდა პეტერბურგის უნივერსიტეტში საბუნებო მეტყველო ფაკულტეტზე და სწავლობდა. 1885 წელს უნივერსიტეტის დამთავრების მერე ის დაბრუნდა საქართველოში და დაიწყო ილია ჭავჭავაძესთან მეგობრობა და მის მიერ გამოცებული, ვიცი ჩვენ ეგეთი ისა, ივერიაში მუშაობა დაიწყო. იქ იმუშაობა 1886 წლიდან 1890 წლამდე. Gadavit da pe Gavrilov și Gavrilov să înțelegi. Mi-a șerhom na Kavkazidze zgvar, რომელიც საკმაოდ ცოტანი არის საქართველოსი დღეს 72 ესე იგი, ყველა გვარს აქვს რაღაცა თქმულება, რაღაცა განმოცემა, რომელზეც არის დაფუძნებული ამა თუ იმ გვარის ისტორია. ეს ყველა გვარი ასეა, რომ გადახედეთ, თქვენ ახლა ვერ ნახავთ ისეც, რომ რაღაცა საღასთან არის ყველანი მოსულები. წინაპირობა ყველა გვარს აქვს. და რა თქმა უნდა, ახლა რაც კავკასიძეები გამოჩენილან, იმას ოქია ჩამოჩნენ ამ იმას ტენდენციას და არის ეგეთი მოსაზრება თავ გვარში. შემოჩენილი გადაცემები, ო ესენი აი იაზონი, აზონიო შემოვიდა საქართველოში, ზაზნაურობა საიდანაც არის, აი საქართველოში ხო ვიცი ჩვენ ერთი გადაცემის მოქცევა ქართლში წერია, რომ ესე აზონი შემოვიდა რაღაც ჯარი საქართველოში და ის ჯარი ხედრები მე დაჩნე საქართველოში და იქიდან მოდიან უკვე აზონაურები, ანუ აზონის შთამომავლები.
Ხოდა ერთ-ერთი ასეთი იყო საბა. საბა, რომელიც ხო კალათოზე იყო, ანუ ქვისთლელი იყო, რომელიც ესე იგი შემოყვა, აზონ შემოყვა და შემდეგ ესე იგი რომ დაასახლა ფარნავაზი მოკვე დაასახლა ეს აზონის ხალხი საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში და ერთ-ერთ კუთხე ესე იგი იყო ესე იგი კასპი, სადაც ესე იგი მოუწია, ამ საბას მოუწია ცხოვრება. შეერთო ესე იგი მცხეთელი ქალი შეერთო ცოლად. Da, ძალიან ძალიან ბევრი ციხესიმაგრე და ძალიან ბევრი ეკლესია მონასტრი მაშინ არის ეკლესია ბორსები, მაგრამ მაშინ ამ საკულტო ნაგებობები აშენა ძალიან ბევრი. Da, ამ საბას შემდეგ ესე იგი კალატოზი რახან კალატოზები იყვნენ, კალატოზის შვილებად ესე იგი ჩამოყალიბდნენ და კალატოზის შვილ კავკასიძეებად. კავკასიძეები რატო ესე იგი ეს საბა კი შემოყვა იმას რა ქვია აზოს, მაგრამ სინამდვილეში იყო მცირე კავკასიიდან, ანუ ტაოდან, ტაოს შემდეგ გახდნენ, ტაოს ერისთავები იყვნენ რამოდენიმე ათეულობით წლები, რაღაცა მე-15 საუკუნეში ტაოს ერისთავები განსხვავდება შორის დღეს ციხე კავკასიძეების ციხე, რომელიც დღეს თურქეთის ტერიტორიაზეა მოქცეული იყო აქამდე სამწუხაროდ რაღაც ქაშალი გააკეთეს და ეს ციხე ჩაძირეს. საკმაოდ ისეთი ციხე იყო, იქ წერია ერთ-ერთ იმაში წერია, რომ ესე იგი ადრე ესე იგი როცა მოგზაურობით იმ ტერიტორიაზე, ტაოს ტერიტორიაზე, ესე იგი კლდეზე, ესე იგი გადმოკიდებული ქარაფებზე გადმოკიდებული ციხე იყო და დღეს უკვე ეს ციხე აღარ არსებობს, დაიფარა, წლი დაიფარა სამწუხაროდ. ამ წელს მოხდა. შემდეგ წელს და წელს მოხდა ეს სამწუხარო და აქედა გამომდინარე და ესე იგი კავკასიძეები დაერქვათ ამ გვარს. ეს არის გადმოცემა, მაგრამ პირველი ისტორიული ცნობა აი ამ გვარის შესახებ განეკუთვნება მე-15 საუკუნეს, სადაც ესე იგი პატრიკ კავკასიძეა მოხსენებული და მეორე ადამიანის გვარი სამწუხარო სახელი სამწუხარო ფრაგი თუა ჩამურვანი. მურვანი სადაც ესე იგი აგებს ეკლესიაზე არის სახელთა ღვთისათა, მამისას, ძისათა, სულისას, მინისაითა, მეოხებითა, ყოველთა, წმინდათა, ღვთისმშობელისათა, მე მურვან კავკასიძემან აღვაშენე ეკლესია ესე და განსრულები და სალოცავად სულითაობა. ასე წერია, ეს არის მე-15 საუკუნის ესე იგი ისა რა ქვია ეკლესია. ესენი იყვნენ ერისთავები მე-15 საუკუნეში, ტაოს ერისთავები ამავე დროს ეკავათ, მერე შემდეგ ესე იგი რომ მოხდა ტაოს და ახალციხის და იქთან მხარის ესე იგი გათოქება რომ მოხდა, ნუ რა თქმა უნდა ეს მიგრაციით წამოვიდნენ საქართველოს სხვადასხვა მხარეს, სხვადასხვა კუთხეებში გადანაწილდნენ, ძირითადად ქართლში მოხდა ამათი კავკასიძეების გადანაწილება და ნუ რამოდენიმე კავკასიძე ესე იგი მეფეების ნაუშოთ ბაქარის დროს და ვახტანგ მეექვსის დროს ფლობდნენ სხვადასხვა სახელოს, ფლობდნენ იყვნენ ესე იგი სამეფო კარის მდივნები იყვნენ, იყვნენ თეზის და შავშეთის მოურავები იყვნენ, ასეთი თანამდებობა ჰქონდათ. შემდეგ ვახტანგ მეექვსე, როცა ესე იგი მოხდა ვახტანგ მეექვსის წასვლა რუსეთში 1724 წელი იყო მომენტოსები, ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი გვარი გაყვა ვახტანგს რუსეთში და ამ ხალში იყო ესე იგი ეფრემ კავკასიძე, კალატოზიშვილი, ასეთი გვარი და კალატოზიშვილი. ეხლა ძირითადად საცხოვრობენ. ეხლა ცხოვრობენ პოლტავაში და კურსკის გუბერნიაში, საქართველოში, ძირითადად თბილისში ცხოვრობენ, დიახ. ეხლა გიგიცხათ, რაღაც რაიონებში ცხოვრობენ, ნუ ძირითადად თბილისში ცხოვრობენ. სამჩენ ძალიან ცუდა დაგვრჩადო და 3-4 წუთი შეგიძლია მიმართო თქვენ ეხლა ჩვენი გვარის გვარიშვილებს, გვარის წინამძღოლებს. Ну, рамом сахуреობა შეიძლება გაუძიოთ. ამას უბრალოდ ლევანი იქნება. არა, თქვენი კი, მე ბატონო ლევანი ჩასაც დღეს. კი ბატონო. თქვენი უთხარით და კი ბატონო. მე ბოლოს მერე მიდავ. კი, მე რამიდან გითხრათ ბატონო. ერთ სიტყვით შეიძლება ბატონ იაკობზე. ბატონ იაკობი იყო მენავთობე ბაქოში, რომელიც აფინანსებდა ეს ცხოვრებ ქართველებს. შექმნა ქართული სახლი. ასევე ბატონ იაკობის დამსახურება არის საქართველოში 1893 წელს შექმნა თბილისში პირველი თავი დაფინანსებით შექმნა
Cignis magazie, ce ne gapartul, da, mere, cignis magazie, gadaica, tavisen, gadaica, mere, tavada, aznau, ta sacre bulus, kada se stavada, aznau, e se da, ce e, heba, magaz, magaz, din istorie, da. Mere, am dau utha, ne mi dau, o la guaris, ținam dolir, da, o la guaris, aromat gineps. Migaltro, ce e stavlon, ce e dau, mare, bit magaz, ce e stavlon, tavit guaris, istoria. Gadasen თავის ახლობებს, თავის თანამოგლებს დაუტოვონ, ვინ არიან, საიდან მოდიან, რას წარმოადგენენ. აი ეს მინდა, რომ უთხრა მაგ ყველა გვარის ძალიან საინტერესო გადაცემებია და მინდა რომ ყველამ გამოიჩინოს ინიციატივა, თუ ვინმე რამე იცის, ცოტაოდენ ჩვენც რა თქმა უნდა დავეხმარებით, მივეხმარებით და მოვიდნენ და აცნონ, თქვა სამე რო შეკრება იყოს იქ ცოტა ვერ გაიგებს და გადაცემის სახით ვინც კი შეხედავთ, რა გვარიცა იყოს არა აქ მნიშვნელობა, იმის წარმომადგენლები რომ შეხედავენ ამ გადაცემას ნახავენ. Interesul გამოიწვევს და დაინტერესება ყველა. Აი ნაპერიც კარგი უნდა რომ დიდი არ წარმოიშვა ცეცხლი. Აი ეს მე უთხრა. Მე მინდა თქვა, ჯერ რა თქვა ბატონმა ვალერიმ, ყველა ადამიანი უნდა იცოდეს თავისი გვარის ისტორია, იმიტომ რომ დღეს გვარის ისტორიის არ ცოდნა ხვალ ძალიან ცუდ შედეგს გამოიწვევს, იმიტომ რომ ისტორიის უარყოფა არაფერ შეიძლება, იმიტომ რომ ეს მოქმედებს ჩვენ შთამომავლობაზე მოქმედებს. Da, ce n-am crezut, ce gândeam, dar eu m-am dat, am ianuarie, ne-am ismer guars, setul guars, istoria și asta, urnațele la tii, hopa, se cu atare, se zice genealogie urnațele, ta istorie urnațele. Ce n-am gândeam, Adam ianuarie, mulțumim sa hurot, dar eu m-am dat, ce n-am zalian, beul Adam ianuarie, dar eu m-am dat, setul tise, dar eu m-am dat, colgare, am văzut și gândul ei, se gândește că când s-a întâmplat să obțină gândacima, s-au văzut cum da, gerbele, zimtul, zece zâm, băuri, este samovida, da, interesează gamovida, gerbele s-ar fi lămurit, șase luni, n-a xat iară nimărtu, gerbi aris, cutuleba, guarșa, gerbis, de acolo, gerbis, se gândește, gerbele, deci, știi, acum era istoria, unde era, istoria, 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 gerbis, mi-am zis, ucleba, anumepes, anumepes. Amitom, ce se întâmplă, gerbi dau arco tam. Ai memagalitate, bodișghihti, are siseti, nici nebis, arunda me orde, uzmi, am văzut, dar ce avem? Arunda me orde, bodes, ma stai se urisă. Da, arunda e pus, ragați, suda. Ara istorie, creu că e tevul. Canonica unde găsește? Găsește. Sperăm de bun. Canonica zic că da, pus de plan. Me, ia micul zâglas, mi-ți spune să aric nebo istorie, magram, me mai ce mguarze, ca va gete, lomiaris, lomersa cenzigni udeus gădașlili. Lomisit zilieri s-a dat, zigni ropurcul a dat sodnis. Es, ho. Gărcile, sub tapurcele tu ar, sfoară găsați niște. Ho, mă găsăm, bără, dat e zile. Ic, sub tapurcele niște, sub tați hore vidan, dat e zile. Upro, ahal găs da, ca o vizita, o slăs mă gram. Sodna, una e cos, coarele zilieri e cos, una e cos zilieri, da, una e cos nastavli. Parto fizicuri, si zilieri, mas, es, ce-n gau, etet, nu, ce-i nu picreba e coda, გავაკეთე და ახლა ამიტომ არის გვარები რატო გეუბნებით თქვენ შეუძლიათ მათ პური მეპურეს გამოაცხობინეო მოვა გვარის წარმომადგენელი გვარის წინამძღოლი და ეთქვის ვიცი რა ჩემი გვარის ისტორია მინდა ვიცოდე მცირე რა თქმა უნდა პატარა ისტორიას ახლა მაბადია 100 ფურცელს და 200 ფურცელს თუ გამოაკვლიეთ ამას რაღაც თანხები ჭირდება მაგრამ რაღაც მისი მოკლე ისტორიას ახალგაზრდები ან ადამიანები კეთვიან და იმის მიხედვით შეგიძლიათ ის ნიშანიც ის გერბიც შეგირიჩიონ შეთავსდეთ ერთმანეთში გაგიკეთონ და აი ეს უნდა იყოს დაინტერესება დღევანდელ დღეს სირცხვილია ჯერ ისეთი სიტუაცია წამევიდა კომპიუტერული ისეთი რაღაცები რომ შენი გვარის ისტორია არ იცოდე
Sirtskhvilia. Titumetes arian ageri adamianebi, romlebits gvertshi gvidgaran, darbas gvertshi udgas da მობძანდებით, აუცილებლად არის მითითეული ნომრები, დარეკავთ ამ ნომრებზე დაინტერესებით, მათი ნომრებით აუცილებლად მოგაწვდიან, ჩემი მოადგილეების ნომრები არის მითითებული და საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის ნომერია მითითებული, დარეკავთ და აუცილებლად ყველა გვარმა უნდა მოინდომოს, რომ მცირე ისტორია მაინც იცოდეს. აბადია 24 საათით გარან ქუჩაში. Zogii pensionerii s-a așa ca amogorebul. Tu când aluțului șului, aige, telefon. Da, interes, tu ubralu, tu mă intereseps, tu gami gept. Bogatnit, informația sunt pasot. Kada e ci, tu când șului s-a da șului șului. S-a așa, broșură, tu ar șemu gicre, gina tu ara, gina ta, modi ha, așa ni guarie e satko. Ce mă zuri pasebo? Minde e ti informația mă gata tot, ex și paraskeps, sam saace, same bisakatedro tazarși, იქნება გვარების ცენტრალთა დარბაზის შეგრევა. Იქ რა თქმა უნდა გვარის ცენტრალები იქნებიან წარმომადგენლები და ყველა შეგიძლიათ მობრძანდეთ, დაესწროთ და თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ, დაჯდეთ, მოусმინოთ, აბადეთ, მოусმინოთ და იქიდან გამომდინარე დაგვიკავშირდეთ და ვის რა გაინტერესებს თქვენი გვარის გარშემო. Აქ სხვა მეტი არაფერზე არ არის საუბარი. Გვარის ისტორია, თქვენი წინაპრების ისტორია. Îmi adamiane bici, romle bici, ma bat de atâta martla, erti gojamit sa arari, dar ce nili, sa cartuloși și scli tari pos gajbet dili. Da interesti, da mit, da, țalian cargia martla romi vaxiet, scolepsi am eglesiuri sau le bici șesulas da. Guac sa hlaseti, musazreba da, musazreba chiar stil optrom, თავრობის წინაშე დავაყენოთ საკითხი, რომ პირადობა იყოს ქართული, გაიცეს ქართული პირადობა, ეწეროში მამის სახელი და ეწეროს ეროვნება. Ეროვნება. Ეხლა ცოტა სიცხვილი არის, გამიგეთ, არის ქართველებში და ისეთი მომხრე ხალხი, რომლებსაც უნდა რატო უნდა ეწეროს და არა აქვს მნიშვნელობა, როგორ არა აქვს. მამის სახელი თუ წერია მისი კაცია თუ ქალია, უკვე განსაზღვრულია ბავშვი, და 16 წლის რო გახდება, თვითონ ამოირჩიოს, რა სისულელი ეს, რა უნდა ამოირჩიოს, მამრმა, დედრი როა, ის უნდა ამოირჩიოს, კაცო. Რაღაცა მოდი, ერთმანეთს დაუდგეთ ისეთ რაღაცეებში, გვერდში, რომელიც არ არის ალაპოლიტიკური და არის მართლა ეროვნული და რაღაცა ისეთი. შემოძვირფასებო, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ვიყურებთ, დაინტერესდით, მობრძანდით და მე მგონი, ცუდი გადაცემები არ არის, თუ ვინმეს გაინტერესებთ გვარის წარმომავლობა და თუ ისმეს ის გაინტერესებთ, ეხლა ვინ რა ყირაზე დგება და სენსაციურ რაღაცები, წივილ-კივილი და კივილი და ტელეუბედურება, რა ვიცი, ალბათ იმას თავის მაყურებელი ეყოლება. Კარგად ბრძანდებოდეთ დროებით.